Kartu banki şesazgula gaqotirdas mis likvidatsias amjerat finansistebi prognozireben. Mesakutreobisvis martvis sadavebis chamrtvebis shemdeg bankis momovali sasamartlo aghmasrulebis strategiaze ia damokidebuli. Tsnobili xteba Kakhau Gulava samokmedo gegmis detalebit samdghiani dumilis shemdeg kartus akhali martveli metxri arta natskhadebs rom sakhamtsipos mier Bidzina Ivanishvilze dakisrebuli jarimi 75 millionis amoghebas khod bankis finansuri gajansaghebit apirebs, tumtsa arsebobs sva scenarits. Aghsrulebis tsasebis tanakhmat daqadaghebuli khonebidan soliduri Kakhau Gulava შესაძლოა ბანკის აქტივების რეალიზაციით ამოიღოს. Kartuş grupından 75 milyon liralık mobilizebis sürüli gegma Kakhau Gulavas da mis gunst ise var. Bankis finansuri mdgomareobis shesasavlat akhali martveli dros itkhovs. Ай კონკრეტულად ახლა ვერაფერს ვერ გეტყვი პასუხს, მაგრამ ძირითადად ერთო კომპანიები უნდა იმუშაონ მოგებაზე, რა და კონკრეტულ გეგმებს გეტყვით რა, როდესაც უკვე ჩამოყალიბებული გვექნება, თაკე ბრიფინგს გავაკეთებ მაგაზე და აუცილებლად მოგახსენებ რა. თუნდაც ამ ყველაფერმა ხანძლიობა და დაიწყო. Да, проблема. Ანუ აი ახლა ილუზია მაგის რომ უცბად ამოიღო არც არის. შედეგი რომლის გასარკვევადაც კახაუ გულავას დრო სჭირდება ქართულ ჯგუფის ყოფილმა პრეზიდენტმა წინასწარ იცის. ნოდარ ჯავახიშვილი განმარტავს, რომ ბანკის გაჯანსაღებაზე ორიენტირებული მმართველის გეგმა უკვე განწირულია. თუ იმას 90 მილიონი ლარის ქონებას, რომელიც თავის დროზე წაგვართვა ჩვენ ხელისუფლებამ აბსოლუტურად უკანონოდ. და რომლის ქვეშა ჩვენ 125 მილიონი ლარის საკრედიტო პორტფელი ჩამოვწერეთ, ამას თუ აღადგენენ, რომ სამართლიანობა სადადგენი, გასაგული ბანკი ბანკზე ექნება შესაძლებლობა ამის გადახდას. ფინანსისტები ქართულ ბანკში მოვლენების წარმართვას ბადრი პატარკაშვილის სტანდარტ ბანკის სცენარით ვარაუდობენ. მტკიცების საფუძველს მას ქართულ იძულებით მართვაში ჩართული პირების ვინაობა აძლევთ, რომლებაც 5 წლის წინ სტანდარტ ბანკი გააკუტრეს. ბანკის, როგორ გითხრა, ძირითადი კაპიტალი ფული არ არის. ბანკის ძირითადი კაპიტალი არის სახელი. თუ ბანკს გაუტეხავ სახელს, ეს ნიშნავს, რომ ბანკი უკვე ჩაძირულია. ექსპერტი ლადო პაპავას საბანკო პროგნოზების განთავს შეგნებულად იკავებს. ეკონომიკური ლოგიკის ნაცვლად ის ქართულ თემას დიდი ხანია პოლიტიკურ სიბრძეში განიხილავს. დამოკიდებულება ივანიშვილის სახელთან, მის ბიზნეს სტრუქტურებთან, მას მის სახელთან ასოცირებულ ბიზნეს სტრუქტურებთან, თუ ოპოზიცია ექნება უმრავლესობაში, დღევანდელი ოპოზიცია უმრავლესობაში, მყისიერად შეიცვლება საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, თუ ნაციონალური მოძრაობა შეინარჩუნებს, ჩათვალეთ, გაგრძელდება 2013 წლამდე. არასასურველი შედეგის შემთხვევაში სახელმწიფოს სხვა გზაც აქვს. 75 მილიონიანი მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად ხელისუფლება მოვლენების ფორსირებით ქართულ ჯგუფის მთლიანი აქტივი მესაკუთრეებს შესაძლოა საბოლოოდ ჩამოართვას.